მოგესალმა ბით დიაჯიზე ეკაჩხეიძის უცნობი ისტორია, რომელმაც მისი ცხოვრება 20 წლის წინ შეცვალა. მსახიობმა ეკაჩხეიძემ პირადი ცხოვრების შესახებ ისაუბრა და გაიხსენა ამბები, რამაც ის შეცვალა. ერთ-ერთია ავარიის ისტორია, რომლის დროსაც ძალიან დაშავდა და დაერღვა ვესტიბულური აპარატი, ის დიდხანს ვერ დადიოდა. აღმოჩნდა, რომ დაშავებულს მეგობარი აკითხავდა და ბოლოს ცოლობაც სთხოვა. მსახიობის თქმით, არასდროს გათხოვდებოდა, რომ არა ეს მძიმე ავარია, რომელმაც მისი ცხოვრება რადიკალურად შეცვალა, თანაც ამ პერიოდში ჰყავდა სერიოზული თაყვანის მცემელი, რომელიც ასევე სთხოვდა ცოლობას და უცებ ის მეგობარს გაყვა ცოლად, რომელსაც ბავშვობიდან იცნობდა. სერიოზულად არ აღიქმებოდა ეს, ყველაზე ვიფიქრებდი ოღონდ მასზე არა. ამ ავარიამ სრულიად შეცვალა ჩვენი ურთიერთობა, დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ და გადაწყვიტა ჩვენი ბედი. 20 წელი ვიცხოვრად ერთად და გვყავს ორი შვილი, ამბობს ეკაჩხეიძე რუსთავიორის დილის გადაცემაში საუბრისას. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.